დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებმა არასამთავრობო ორგანიზაციებთან და დაინტერესებულ პირებთან გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა გამართეს. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. სახალხო დამცველმა უჩა ნანუაშუმა რეგიონში არსებულ აქტუალურ თემებზე ისაუბრა და განაცხადა, რომ სამომავლო დაჭერაში სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლების უფლებები გაიზრდება. შეხვედრაზე აგრეთვე საკუთრების უფლების დარღვევის ფაქტებზე ისაუბრეს. სახალხო დამცველის აპარატის მართლმსაჯულების დეპარტამენტის უფროსმა სოფო ბენუაშუმმა მოსახლეობას მოუწოდა თავიანთი უფლებების დასაცავად მეტად იაქტიურონ და საჩივარს დოკუმენტის სახე მისცენ, რათა მასზე შესაბამისი რეაგირება მოხდეს. აჭარაში ერთ-ერთ პრობლემურ საკითხს სწორედ საკუთრების უფლება წარმოადგენს და მიწების პრობლემა. ჩვენ შესწავლილი გვაქვს არაერთი საქმე. არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც მოსახლეობა გარკვეული ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო ამ პრობლემებზე მხოლოდ ზეპირად საუბრობს და უარს აცხადებს ამ ინფორმაციის წერილობითი სახით მოწოდებაზე. მე გამოვიყენებ საშუალებას და ვთხოვ ყველას, ვისაც მსგავსი პრობლემა აწუხებს, მოგვაწოდონ ინფორმაცია წერილობითი სახით, რათა სახალხო დამცველმა შესძლოს გაუწიოს მათ აქტიური დახმარება და ეფექტური. გვაქვს შეხვედრა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, გვიდა მოვისმინოთ მათი აზრი, მათი შეხედულებები მასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება რომ ჩვენი თანამშრომლობა უფრო მეტად გააქტიურდეს, ასე მოვისმინოთ მათგან ის წინდადებები იმ პრიორიტეტების შესახებ, რომელიც სახალხო დამცველის ოფისმა ბათუმში და აჭარაში უნდა განახორციელოს. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა არის, ბათუმ სახალხო დამცველის ჩამოწონება საკმაოდ მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ წარმოადგინა ახალი ხედვა, ახალი პერსპექტივები, ახალი პრიორიტეტები, რომელი მიმართულებითაც აპირებს მუშაობას. ჩვენი შეკითხვები ძირითადად ეხებოდა იმ პრობლემურ საკითხებს, როგორიცაა საკუთრების უფლება, თუნდაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები და ასე შემდეგ. წარმოდგენილი პასუხებიდან გამომდინარე, ვფიქრობ, დამაიმედებელი იყო ეს პასუხები და მათთან ურთიერთთანამშრომლობის გზით ჩვენ შევძლებთ ძალიან ბევრი, ძალიან კარგი საქმეების კეთებას ხალხის საკეთილდღეოდ.